ჩემო ძვირფასო ლომიძეებო, მინდა დახაროთ, რომ დავასრულეთ წიგნი ლომიძეები, რომელშიაც ადრე პირველ გამოცემაში იყო მხოლოდ წმინდანებზე და სასულიერო პირებზე. დღეს კი უფრო ფართო მასალა არის, კერძოდ საერო მოღვაწეებზეც. იცით თქვენ რომ ჩვენ გვყავს სამი მსოფლიო ჩემპიონი, წმინდანები გვყავს, სამი წმინდანი, პირველი ეს უნდა ვახსენოთ. ჩვენს გვარის მფარველები, მღვდელმორზონი სერაპიონი, ბერ-დიაკვანი სვიმონი და ბერი ბესარიონი. ეს ზაფხულიდან იყვნენ, როგორც ჩვენი სახელოვანი ფალავანი შოთა ლომიძე, ასევე გვყავს ჩვენ ორი კიდევ მსოფლიო ჩემპიონი. ერთიც შოთა ლომიძე არის, ის სოხუმელი არის, როგორც კიკბოქსში და ანა ლომიძე იუნიორებში, ახალგაზრდებში მსოფლიო ჩემპიონი ძიუდოში. ეს ძალიან დიდი მიღწევებია, რომ ერთგვარს სამი მსოფლიო ჩემპიონი გვყავს, წმინდანები გვყავს, ღვთისშეწევნით და მფარველები და მათი მფარველობით და ღვთისშეწევნით ეს წიგნი უკვე შეშვებულია სტამბაში და ახლო მომავალში უკვე ამ წიგნის შეგიძლიათ რომ გქონდეთ ხელში და წაიკითხოთ ეს წიგნი. ჩვენ ყოველი თვის პირველ კვირადღეს 4 საათზე სამების საკათედრო ტაძარში ვიკრიბებით იმედისხატ და ვინც მობრძანდებით, ყოველი თვის პირველ კვირადღეს თქვენ მიიღებთ საჩუქრად ამ წიგნებს. დიდი შრომაა ჩადებული, გეტყვით რომ მიახლოებით 7-8 წელია ამ წიგნზე მიმდინარეობს მუშაობა და საბოლოოდ დასრულდა. წიგნის სრულ ვერსიას შეგიძლიათ გაეცნოთ ვიდეოს აღწერაში, სადაც დავტოვებ PDF ფაილის ბმულს. YouTube-ზე შეგიძლიათ შეხვიდეთ და მოიძიოთ ჩვენი არხი, რომელსაც ქვია ლომიძეთა ერთობა, ქართული შენქნით უნდა დაიწეროს ლომიძეთა ერთობა და ეს იქნება ჩვენი არხი, რომელზედაც მომავალშიც ახალ-ახალ ინფორმაციებს დავდებთ. დროებით გემშვიდობებით, ღმერთმა დაგმოცოთ, გაგახაროთ, მრავალ საწელზე, მრავალჯამიერ იხარეთ და იგრძელეთ.